დღეს ექიმებში 6 ტკივილი, რომლებიც ყველაზე ხშირად გაწუხებს. ერთადერთი კინონის ადამიანი შეუძლია გაიყვანოს კედელი. ჩამიხვიდა და ატრია და ნერვი არ გაიგეთ საიდუმლო საკვები პროდუქტების შესახებ. როგორ შევამსუბუქოთ ტკივილი წამლის გარეშე? სწორედ ის პროდუქტია, რომელიც უნდა აგერჩია, ხოჩა. Varjishi, რომელიც პრემესტრუალურ ტკივილშველის. I don't want to. Და PMS კოქტეილის რეცეპტი ექიმებისგან. კოტე, გას, ჯაო. Ჩვენი საკვები პროდუქტების აფთიაქში დღეს გულძმარვის, მუხლის, კბილის და თავის ტკივილის შემამსუბუქებელ საკვებს აღმოაჩენთ. ხახმის შესახებ თუ ქსმენია რამე. Ექიმები დღეს თქვენს ტკივილს მედიკამენტების გარეშე მკურნალობენ. Anu, როგორ ჭამოთ და შევხრათ და შევახრამოთ ჩვენი ტკივილები. Მოგესალმებით, მე ნინო დათო და ლევანი, ეს არის გადაცემა ექიმები და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თქვენთვის საინტერესო სამედიცინო თემებზე. ჩვენ ბევრს ფიქრობთ ხოლმე იმის შესახებ, თუ რომელი თემებია თქვენთვის საინტერესო და აქტუალური. Ახლაც ბევრი ვიფიქრეთ იმაზე, თუ რა არის ხალხში ყველაზე მეტად გავრცელებული ტკივილები და ჩივილები. Არი ფიქრობთ, რომ ბევრი ვარ და მიხარია ადამიანს რამის ტკივა, მაგრამ არ არსებობს ადამიანი იყოს ცოცხალი და მას რამე არ სტკიოდეს და არ აწუხებდეს. Და რა არის ყველაზე გავრცელებული ტკივილი, რომელიც ადამიანებს ყველაზე ხშირად აწუხებს? Ამის გასარკვევად ჩვენ ჩავატარეთ მცირე გამოკითხვა. Ja, ყველაზე ხშირად გუჩინ ტკივა, ბევრს ჭამ. ყველაზე ხშირად ტკივა თავი. თავი. ყველაზე ხშირად ტკივა ხოლმე ტკივა. ყველაზე მეტად მაწყოს ფეხის ტკივილი. ტვინის. თვალის. თავის ტკივილი მაწყოს. თავის ტკივილი. თავის ტკივა ამწუხებს. ყველაზე მეტად მუხლის ტკივილი მაწყოს. მაწყოს გულძმარვა. ყველაზე ხშირად მაწყოს ნესტრალურ ტკივილი. ჩვენ შევადგინეთ ყველაზე გავრცელებული პრობლემების 6-ეული. გამოყავით 6 ყველაზე აქტუალური პრობლემა, ესენია: თავის ტკივილი, კბილის ტკივილი, გულძმარვა, სახსრების ტკივილი, კუნთების ტკივილი და მენსტრუალური ტკივილები. ჩვენ გირჩევთ, როგორ გავუმკლავდეთ თითოეულ ამ პრობლემას წამლის გარეშე, ჩვეულებრივი საკვების და ჯანმრთელი ცხოვრების წესის გამოყენებით. რა თქმა უნდა, არსებობს ისეთი მდგომარეობები, როდესაც ექიმის ჩარევა და წამლის მიღება ნამდვილად აუცილებელია. Თუმცა არსებობს ისეთი საიდუმლო საკვები პროდუქტები, რომლებსაც შეუძლიათ თქვენი ტკივილის დამარცხება ძალიან მარტივად. მაგალითად, ერთი შეხედვით ცოტა წარმოუდგენელია, მაგრამ არსებობს კონკრეტული პროდუქტი, რომელსაც მიირთმევ და ამან შეიძლება მოგესნათ თავის ტკივილი, კბილის ტკივილი ან გულძმარვა შეგიმსუბუქოთ. Маша, ასე 6 ყველაზე გავრცელებული ტკივილი და საკვები, რომლებიც მათ ამსუბუქებთ. Anu, როგორ ვჭამოთ და შევხრათ და შევახრამოთ ჩვენი ტკივილები? Zustat ვიცი, რომ ჩემს მიერ ჩამოთვლილი ამ 6 პრობლემიდან კოტეს დათოს და მე ერთ-ერთი არ გამოგვიცდია, დანარჩენ 5-ზე თავს ვერ დავდებ. ასე თემა ნომერი 1 ეს არის პრემენსტრუალური სინდრომი. კაცები ძალიან ხშირად ბოროტად ხუმრობენ ამ თემაზე, ეს ღირსები კი ხართ ერთხელ მაინც გამოცადოთ. სამაგეროდ ჩვენ გიძლებთ ზუსტად მაგ პერიოდში, როცა PMS-ისგან უხასიათოთ. ესე ძალიან დიდი საქმე. მოდით, ასეთ უმცირესობაში რომ არ ვიყო და არ დამჩაგრონ, სტუდიაში მოვიწვიოთ ჩვენი სტუმარი, ტელეწამყვანი ნანუკა გოგუჩაიშვილი. გამარჯობა ნანუკა. ყველას იმ ხალხის რიგში ვარ, ვისაც განსაკუთრებულად ეშინიათ ექიმების კარიერა წყალსმის ხა. აფთიაქშიც რა ვარ, მედიკამენტების თუნდაც უკვე ნერვიულობ ხოლმე, მგონი რომ ვიღაცა მოვიდეს გოგონი და წექი უნდა გაგსინჯოთ და ამ შემდეგ. მე მეტყობა რა მე ექიმობის ხა. მაშინ შემდეგ ელაპარაკი. არა, სერიოზულად. მე პროტესტებ შენი ურათა აქ ადგილი არჩეული ამბა. ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ მართლა ძალიან კარგი გადაცემა, იმიტომ რომ ჩემნაირებს უფრო სხვა კუთხით აჩვენებს. ექიმის გეშინია თუ დაწექის თქმის ხა ვერ გავიგე. მირთვი ბახმაროს წყალი, იმიტომ რომ წყალი ჯანმრთელობაა. დიდი მადლობა გამბედაობისთვის, რომ ამ თემაზე ჩვენთან ერთად საუბარი დაიწყეთ. შეგიძლია მაყურებელს შენი სიტყვებით მარტივად აუხსნა რა არის PMS-ი? თუ გაგიგია რაიმე აი ამ ტერმინის შესახებ PMS.
ეს არის მარტივად რომ თქვა და უფრო საზოგადოების და მაყურებლების გასაგებად პრემენსტრუალური სინდრომი. ხო, არ ვიცოდი ეს გაშიფრით, ნამდვილად არ ვიცოდი. მოდი სანამ პრემენსტრუალურ სინდრომებზე ვილაპარაკოთ, ორი სიტყვით შევახსენოთ მაყურებელს თუ რა არის ზოგადად მენსტრუალური ციკლი. ეს არის ციკლური ცვლილებების სერია ორგანიზმში, რომელიც მიმდინარეობს ქალის ორგანიზმში რეპროდუქციულ ასაკში, ანუ დაახლოებით 12-13 წლიდან პირველი მენსტრუაციის ასაკიდან მენოპაუზამდე. ამ დროს ხდება როგორც უკვე თქვი, ციკლურად იცვლება ჰორმონალური სპექტრი ქალის ორგანიზმში და ამ ჰორმონულ ცვლილებას საშვილოს ნოზღურს ამონფენილ რწოვანი გარსი პასუხობს იმითი, რომ ისქელდება და ემზადება განაყოფიერებისთვის, რომ მან მიიმაგროს განაყოფიერებული კვერცხუჯრედი. თუმცა თუ ეს განაყოფიერება არ მოხდა, ამ დროს უკვე ხდება ამ გარსის მოშორება, ანუ მენსტრუალური სისხლდენა. სხვათა შორის ხატოვნად ესე ამბობენ ხოლმე გინეკოლოგები, რომ საშვილოსნო სისხლის ცრემლები დასტირისო თავის გაუნაყოფიერებელ კვერცხუჯრედს. Da, სწორედ ეს ჰორმონული ცვლილებები ზოგჯერ აი მენსტრუაციის წინა პერიოდში იწვევენ იმ პრობლემას, რასაც პრემენსტრუალური სინდრომი ქვია. რით შეიძლება რომ იყოს გამოხატული მეტად თვისობრივად ეს პერიოდი? მოთენთილობა, უხასიათობა, დეპრესიული განწყობა, ტირილის ხშირად უმიზეზო, თავის ტკივილი, დაძაბულობა, მუცლის შებერილობა, წონაში მატება, შეშუპება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ერთად? არა, ეს ყველაფერი ერთად არა, მაგრამ ზოგიერთი ეს სიმპტომი მეტნაკლებად გამოხატული. ძალიან აქვს ზოგ ქალბატონს აი მკერდის მგრძნობელობა გამოხატული, აი ძალიან ტკივად ხოლმე მკერდი ფაქტიურად აი გაუსაძლისია შეხება და ბუსალტერის ჩაცმა და ასევე ხშირად არის ხოლმე აკნე, ანუ გამონაყარი როცა კანზე, რომელიც აი გულმკერდზე, სახეზე და ასე შემდეგ. ზოგიერთი ქალბატონი ამ ცვლილებებს ძალიან განიცდის. მოდით ნახოთ ვიდეო, რა ჩივილებს წარმოადგენენ ისინი ამ დროს. კრიტიკულ დღეების დროს თავი საერთოდ საშინელ ხასიათზე ვარ, მიჭირს საერთოდ აზროვნებაც კი, იმიტომ რომ მაწუხებს ტკივილი, ვარ მოცენტირებული. ტკივილი ახლა არ არის კარგი შეგრძნება ზოგადად, ცუდი მდგომარეობა. წელი ტკივილი ერთადერთი. ამ დღეებში მაწუხებს ყველაზე მეტად ხასიათის ცვლილება. ანუ ზოგადი სისუსტე, თავის ტკივილი, წელი ტკივილი, მუცლის ტკივილი, უხასიათობა. ძირითადად ანუ ხასიათი მეცვლება, უძილობა მაწუხებს და ანუ ამ დროს არ მინახავს სახიდან გასვლა, სიმართლე კეთრა. ძალიან მაწუხებს წელი ტკივილი, ვარ გაღიზიანებული, ოცცოთ ხასიათი და მაგრამ მინდა ხომ რა ვიყავ მამაკაცი და რა კარგი. აი ხედავ რა დღეში ვარ. ფონჯის მამაკაცის არაერთი ხუმრობა აქვს, ასე თქო, დამზადებული ამ თემასთან დაკავშირებით და ძალიან აქტუალურია. ბოროტი ხუმრობა რა. გონიათ რომ მარტო თქვენ წუხდებით და გაჩვენოთ ქალების ვიდეო, რომლებიც ამ დარიან შეწუხებულები. ხომ მე შემიძლია გაჩვენოთ ვიდეო, როგორ წუხდებიან კაცები ამ ყველაფერს? არა, გვინდა. როგორ არ გინდა? PMS-ი, რავი, 500-ზე არიან ხოლმე და მე აუტანლები ხდებიან ერთი კვირა, სანამ მოუვათ და სანამ ეგეც გადაუვათ, მე ქალის საშინელი არსება მაგდროს. როგორცაც შეეხება მუცლის არიდან დაწყებული სასქეს, ასე და ორგანოდან დამთავრებული, ეს ადგილები აწუხებს ზოგადად, როგორც ვიცი. აზე არ ვარ. ტკივილებს იწევს, ტკივილები იწევს ამ შემთხვევაში. Ну, ხასიათი ეცნობათ, წელი ტკივილები აქვს, დეპრესიულები ხდებიან. ანუ ერთობაში ხასიათზე მოქმედებს ძალიან. კიდე რა, ზოგადად ტკივილები აწუხებს. როგორც ქვედა მხარეს, ასევე შეიძლება თავიც ტკივილს ეს. როგორც მე ვიცი, ანუ შენი გამოცდილებიდან შეიძლება ითქვას, ეხლა ანუ მინახე შენ მეგობრები, ანუ ვაქვს ესეთ რაღაცა, რომ ანუ ხასიათი უფუჭდება ძალიან ბევრს, ანუ ანჩხლობენ და ძირითადად სხვა არაფერი ხა ესეც. ყველაზე მაგრად მომეწონა ის მეგობრები რო უნახავს და თან რო ანჩხლობენ. მოკლედ როგორც აღმოჩნდა PMS-ი ორივე სქესისათვის არის ძალიან დიდი პრობლემა. ქალები თავიანთ PMS-ს განიცდიან, კაცები კი განიცდიან ქალების PMS-ს. არსებობს ასეთი მითი, რომ თითქოს პრემენსტრუალური და მენსტრუალური პერიოდში სახლში უნდა იჯდეს ქალი, ჩაკეტილი, წელწელზე შალი შემოხვეული. მოერიდოს ზედმეტ აქტივობას, არ გაინძრეს სინამდვილეში, ეს არის აბსოლუტურად პირიქით, იმიტომ რომ ამ დროს ზუსტად დაიმახსოვრეთ ქალბატონებო, ძალიან გთხოვთ, რომ PMS-თან გამკლავების ძალიან კარგი საშუალება არის აქტივობა ვარჯიში და ცხოვრების ჯანსაღი წესი. იმდენად ფსიქოლოგიურადაც მძიმე ვითარება აქვთ ქალებს ამ პერიოდში, რომ კიდე თუ სახლში ჩაწობიან და დაიძინებენ, უფრო გაამძიმებენ ალბათ და მართლაც ჯობია რომ ივარჯიშონ, სადონ მაინც და შემდეგში თუ არ გაამართლებს, მაშინ დაიძინონ. ანუკა, შენ თუ იცი ციკლის დროს შესასრულებელი სპეციალური ვარჯიშები არსებობს, გარდა იმისა, რომ ზოგადად ვარჯიშობ, აი ამ დროს თუ გაქვს პრობლემები ადამიანს, შეიძლება რაღაც კონკრეტული ვარჯიშები შეასრულოს. არ ვიცი, მართლა არ მქონია პრობლემა და არც სხვისგან არ გაინტერესებული. კი, ვარ დაინტერესებული, ეხმარება, ანუ გინათქვათ. აი ჩვენ სპეციალურად დღევანდელი გადაცემისთვის მოვიწვიეთ იოგას ტრენერი, რომელიც რამდენიმე ვარჯიშს
გვასწავლის, რომელიც მთლიანად თუ არ გაგიქრობთ ამ ტკივილებს, ყოველ შემთხვევაში შეკიმს უბუქებთ მაინც ამ უსიამოვნო შეგრძნებებს ასეთ დღეებში. მაშა ასე იოგას ცენტრ ანანდას მასწავლებელი ვივეკ ნაუტიალი. Namaste. Hello. Გამარჯობათ. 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 ძალიან კარგი რომ მოხვედით ჩვენთან სტუდიაში და იმედი გვაქვს გვაჩვენებ იმ ხუთ ძალიან მნიშვნელოვან ვარჯიშს, რომელიც არის აი ამ მდგომარეობისას ძალიან ხელშემწყობი. ნანუკა, მოდი თქო თუმართან ერთად. Okay, so now we're going to start. პირველი პოზა, ეს არის პეპლის პოზა. ეს ვარჯიში პეპლის ფრთის მოქნევას გავს. ეს ეხმარება თქვენი ქვედაკიდურების კუნთებს მოდუნებაში და ამცირებს თქვენს ტკივილს პრემენსტრუალურ პერიოდში. მე გაჩვენებ და შენ გაიმეორე. პირველი რჩევა, რომ ზურგი გქონდეს ყოველთვის გამართული. უცნაურია, მაგრამ ამ დროს უკეთესად შეგიძლია მოდუნდე. იმიტომ რომ შენი ფილტვები ფართოვდება და უკეთესად სუნთქავ. დავიწყოთ პეპლისებური დარტყმებით. ცოტა უკან ჩავიწიოთ. ორივე ფეხი გაასორე. კაში გავამხეროთ შემდეგ. შორს გაფრენა თუ კიდე უფრო აქტიურად უნდა. ახლა მოხარე ცალი ფეხი. ჩაისუნთქე. ამოისუნთქე. და დადე ხელი ძირს. კიდევ ჩაისუნთქე. ამოისუნთქე და იდახს ვადებთ მუხლს. ამავდროულად მუხლითაც ვაწვებით ხელს და ზურგი გვაქვს გამართული. ჩერდებით ამ პოზაში ცოტა ხნით და იგივეს ვაკეთებთ მეორე მხარეს. რადგან ქვედა კუნთებით დავიწყეთ, ახლა გავახუროთ ზედა კუნთებიც. მით უფრო რომ პრემენსტრუალურ პერიოდში ძირითადად წელის ტკივილი აწუხებთ ხოლმე. უნდა მოუხაროთ ფეხები და დავწვეთ ზურგზე. ხელისგულებით ვაწვებით იატაკს და სხეულს წევთ მაღლა. შეეცადე, რომ შენი მკერდი მიიტანო ნიკაპთან და არა ნიკაპი მკერდთან. წელის ვარჯიშის შემდეგ კარგია, რომ მუხლებს ხელები შემოვახვიოთ და მოუდუნდეთ. და ბოლოს, გააკეთე ისევ პეპლის პოზა. წელზე უნდა შემოგახვიო კამარი. Okay. I don't want to. როგორ შეიაფეს ნამკა ექიმების შოუში. სკანდალური სათაური. ფერხემლის გასული უნდა ამოიდო დახვეული სავარჯიშო მატრასი. დაწექი. დაწექი. აი ახლა თავს უკეთესად იგრძნობ. ლუნკერდის არე გახსნილია. წელი ზემოთაა. და თავს კომფორტულად გრძნობ. ამ პოზაში ავტომატურად დიაფრაგმით სუნთქავ. ეს სწორი სუნთქვაა. როგორ ახ? ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია. ცოტა შუქები ჩააქ. თუმცა ამ პოზის გაკეთება გაგიჭირდება თუ მარტო ხარ. ვინმე უნდა დაგეხმაროს. როდესაც სახლში იქნები, თითეული ეს პოზა შეგიძლია დიდი ხნით გააკეთო. ახლა კი დროა წამოდგე. დიდი მადლობა ჩვენს იოგას ტრენერს იმისათვის, რომ გვაჩვენა ის ვარჯიშები, რაც საჭიროა ამ PMS სინდრომის პროფილაქტიკისთვის და დასახმარებლად, ასევე მენსტრუალური პერიოდისათვის. დაშით გავაცილოთ ის. ნანუკა, შენ კი გვინდა რომ შემოგვიერთე, იმიტომ რომ ახლა უნდა ვისწავლოთ როგორ უშუალოდ PMS სწორი კვებით. ვაიმე, დიდი სიამოვნებით. სწორკვება შეუძლია როგორც შეამსუბუქოს, ისევე გააძლიეროს თქვენი სიმპტომები. საკვე პროდუქტებს შორის არსებობს ორი დამნაშავე ინგრედიენტი, შემთხვევით ხო არ იცი რომელია? რატომღაც პირველივე თავში ამომიტივდი და ტკბილეული და გაზიანი სასმელები არის. ეხლა ვეგეთქვით, მოემზადეთ. ხარილი. ხარილი. და მეორე ბევრი რო აღარ გაწვალოთ, ეს არის კოფეინი, რომელსაც საკმაო რაოდენობით შეიცავს ყავა. ვიცოდი, სხვათა შორის რომ არ შეიძლებოდა, იმიტომ რომ სხვადასხვა რაღაცებს იწვა. კარგი რა. პრინციპში გაზიან სასმელთან შენ მართალი იყავ, რომ გაზიანი სასმელების უმრავლესობა შეიცავს კოფეინს უბრალოდ. იმიტომ რომ ზუსტად ამიტომა გაზიანი სასმელები აკრძალა. კოფეინი მაგას. თუ სურს რომ PMS-მა ჩაიაროს უმტკივნეულოდ, სასურველია ამ პერიოდში არ მიიღოთ არც ერთი, ანუ მოხმარება დავიყონოთ მინიმუმამდე. არის კიდევ ერთი პროდუქტი, რომელიც პრემენსტრუალურ პერიოდის შემსუბუქებაში ძალიან კარგად ეხმარება ადამიანებს. ბოსტნეული ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული, რომელიც ყველას გვიყვარს დარწმუნებული ვარ, როგორც ჩვენ ასევე ჩვენ და აქ დამსწრე საზოგადოება, საბოლოო მიხვდები რა შეიძლება იყოს ეს. აუ, შეიძლება ყოველ დღე კიტრი და პომიდორი. კიტრა პომიდორი კარგია, მაგრამ ეს ის არ არის. აა, ეს არის კარტოფილი. აა, ხო, კარტოფილი კი. რომელიც შეიცავს ძალიან დიდი რაოდენობით მაგნიუმს.
Anu magniumi gwekhmareba da adamis organizmse utsqobs khels imashi rom misi khasiati martivad rom vtkvat pro pozitivuri iqos da upro karg ganqobaze da aqenos mas adamian. Ogont aghstanishnavia rom unda iqos mokharshuli an gumelshi gamomtsqvari es arnishnavs imas rom free chipsebi rogorits aris da zetshi shemtsvari kartofili es am funktsieps nakleba datarebs. Kartofili nakhesh, eh? Kartofili seriozuli amaris, ase ro ai am situatsiashi kholod damzadebis tsesis datsvit. Kidev erti sakhramuno gemrieli ram romelis qvelas gveqvars es ari Gogris Tesli. Gadatsemis daqebamde Levanim nakhivari gagvinadgura misi, magram meore nakhivarsats gagvinadgura. Romelis aseve magnium sheitsavs, aseve sheguzlia miwigot esets im periodchi rotsa vtkvat. Komotqoba ro magniumi meore. Da dagekhvareba. Gogonims da kalbatonebs imistvis rom gamoistrot khasiati am mzime da arasasiamono periodchi. Ჩვენ უკვე გავიგეთ მეტნაკლებად რა უნდა ვჭამოთ PMS-ის დროს. მოდით ახლა შევიტყოთ თუ რა უნდა დავლიოთ. ბოლო რაც შეიძლება რა უნდა დავლიოთ, ჩვენ ძალიან მალე გასწავლით ამ კოქტეილის მომზადებას. სხვა შორის სანამ ამ კოქტეილის რეცეპტამდე მივიდოდნენ, უამრავი კვლევა ჩაატარეს სპეციალისტებმა. მასაჩუსეტის უნივერსიტეტში 10 წელი მუშაობდნენ პროფესორები, აკვირდებოდნენ ქალებს, რომელსაც აღენიშნებოდა ეგრეთ წოდებული PMS-ი და ზუსტად ამ კვლევის შედეგად არის მიღებული აი ამ რეცეპტის კოქტეილი. Culeva care ce a dat arăsta cocktailul însă ugonul iată mara imi câine mi-a pus ambaui muicit. Ha uite, atit celi covald greu pe MS în calib tânconda. Psihiatrii ultanic nu știm cine ule bicișirat mazrau. Da, culeva. Ziua aceasta am sunat experimentul. Da, se va. Da, ziua aceasta am sunat experimentul. Doctor Angeri Romel, să am atit celi talhal zeti tep sat cât sunem da. Seriozul i-a tăiat toaletul meu, ori atit celi zgan mai lobașii pe MS în calib tân urtier toba. Medicinerul bazan artuli ramea. Ne gândeam că ce n-a garhum robi. Tam temas desa nehei trebuie. Tu mai Deba ჩვენ ამისთვის ფორთოხლის წვენი მოგვიმზადე დაახლოებით 250 მილილიტრი. Ბევრი ჩაასხიდათო, ბევრი არ გვაწყენს იქიმდენი ჭიქაა რომ გასასვლელი. Რა პრობლემები გაქვს? Მოგიხსენოთ. ხო, დღეს რაღაცა ხასიათში წვლილელებ. ოთხი საკნეს შევნიშნე, ოთხი საკნეს შევნიშნე. დავამატოთ ახლა მარწყვი. ეს არის სეზონური ხილი, შეგიძლიათ სხვა კენკროვანი პროდუქტი დავამატოთ. ოღონდ სახში შეიძლება კოზიც გამოიყენოთ ხოლმე. არის კოზი არის ესეთი. Marțcui gwekopa, imtoro. Mere marțcus me tsalke shevcham, imtoro. Premenstruolovtan saerto araferi maqs. Qas maqmeme da, eseni marțcus chamme. Shemdegi ingredienti es gakhlo. Banani studiashi. Banani studiashi. PMS kokteilis mzadeba. Da bolos dakvchirdeba chven tqbili tsveni, anu siropi. Namdenio? Sakmaris. Ate kai. Mzad khart. Daajire. Charte. Gaushvi. Ara uralo ar minda ro gaiktses. Qoim mzad aris kokteili, romelis tkuens PMS გააქროს უგზო უკლოდ. აი ახლა კიდე ერთხელ ვიკითხა, ვის დაურსხა? კოტე გასინჯაო. ესე რომ არ არის აუცილებელი. გავსინჯაო, სიამონებით გავსინჯაო. ვაიდე. და პირველი მე გავსინჯაო. და მადროვე, საკმარისია გეყოფა? ეგ არის სულ. ერთი წუთი. უბრალოდ ყველა უბრალოდ და როგორი ექიმები ხოს მინდა რომ ყველა აპლოდისმენტების თანხლებით შე. და გითხარი გასინჯოთ მაგის დალევის თანხა. მე ნამუკას დაუცხო მომეკალო ხარ არა. შენ უნდა გასინჯოთ. ერთად გავაკეთეთ. არა, მაშინ მინოს მეუტან, აი. დიდი მადლობა. სიამონებით გავსინჯო. დათეს შემოქმედებას. ძალიან გემრიელია. სტუდიაში ვის აქვს სურვილი გასინჯოთ. მოდი აი ამ ახალგაზრდას გავასინჯოთ. Შუაში როზის. კი, პირველ რიგში აი ამ ვიცს გავასინჯოთ. აბა გასინჯოთ. ვიცით რომ თქვენს არაფერი გაქვს საერთო პრემენსტრუალურთან. უბრალოდ გემო გაგვისინჯეთ. ქართველები ვარ დაბლოცე. ეს შემინახეთ რომ მე გავსინჯო გარეთ. ჩვენ კარგად ვართ, შეგიძლია გასინჯო ყველა პროფილებული. ო, ორი ნობილი PMS-იანი დაქტოვეს. მოკლედ, გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ გავიგეთ თუ რა უნდა მიიღოს ადამიანმა და რა არ უნდა მიიღოს, რა შესანიშნავი კოქტეილი გამოდის იმ ინგრედიენტებისგან, რაც ჩვენ დათომდან ან უკან შემოგთავაზეს. არ მივიღოთ PMS-ის დროს კოფეინი და მარილი, მაქსიმალურად შეამცირეთ ეს. სამაგეროდ რეკომენდებულია ვარჯიში, აქტიური ცხოვრების რეჟიმი, სუფთა ჰაერზე სეირნობა, კარტოფილი და PMS კოქტეილი. რომლის რეცეპტად თქვენ ჩვენ Facebook-ის გვერდზე ნახავთ და გაეცნობით სრულფასოვნად. ნანუკა გოგიჩაიშვილი, ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის. იმედი მაქვს, რომ წაგადგებათ ეს გადაცემა შემდეგ წორებაში და თქვენ კი რეკლამის შემდგომ სხვა ტკივილების დამარცხებაში დაგეხმარებით.
Reklamis shemdeg. Saqvebi produktebis aptiakshi tkveni povit sam jadosnur produkts antebis mosaxsnelad. Mogdivar Micha! Micha mogdivar! Gaiget ra itsvebs da rogo ushvelot guldzmarvas. Anu es kdeba chem stavs ekhla. Ეთერში დღეს ჩვენ შევადგინეთ თქვენთვის ყველაზე გავრცელებული ადამიანური ტკივილის ექსეული და ჩვენ გირჩევთ როგორ დაძლიოთ ეს ტკივილები წამლის გარეშე. Თანაც ცოტას გავერთობით ვითამაშებთ თამაშს, რომელსაც საკვები პროდუქტების აფთიაქი ეწოდება. მანამდე მინდა სტუდიაში ჩვენი სტუმარი მოვიწვიო, რომელიც მოგვიყვება თავის პრობლემაზე. მაშასე ექიმების სტუმარია მსახიობი და ტელეწამყვანი გიორგი ვარდოსანი. Მოგესალმებით. სასიამოვნო რომ მოხვედი, დაგვითმეთ რო, სასწაულად მაგი და არ გვაქვს ვერ ვთავაზობ წყალს, მაგრამ ისე გაითვალისწინე რომ წყალი უნდა დალიო დიდი რაოდენობით. გვაქვს ესეთი შეკითხვა, რა პრობლემა მოგიყვანა ჩვენთან და რით შეგვიძლია ჩვენ დაგეხმაროთ. გულძმარო არის ესეთი პრობლემა ალბათ ხსმენიათ და აი აქ არის უკვე. პირდაპირ მიშველობითაც აქ არის და ისეც აქ არის. ეგ თელ საქართველოს აქ აქ. აი აქ აგვაქვს უკვე და იქნებ რაღაცით მიშველოთ. და გიორგი, მუდმივად გაწუხებს ეს პრობლემა, თუმცა რამეს უკავშირდება რაიმე საკვებს, დღის რეჟიმს, ძილობას, სასმელს? არა, სმით მე არ ვსვავ. რეჟიმი ალბათ, იმიტომ რომ გაუგებარი რეჟიმი, სად გძინავს, სად არ როდის გძინავს, სად დავკონკრეტები ვიცი. არეული დღის რეჟიმი, რა შეჭამარიცი, ცომეული, ალკოჰოლი უნდა გამოვლის. ალბათ ისევე კი, ბევრი. ზედმეტად სწრაფი. ზედმეტად სწრაფი. ზედმეტად. ისე იგი ზუსტად მოხვედი იქ, სადაც უნდა მოსულიყავ, იმ გადაცემაში, სადაც ჩვენ ვასწავლით ადამიანებს. მაგრამ მე ვფიქრობ, მაიკო ვერ მიშველი და კი გადმოვხვი აქ. მოდით მოკლედ ავხსნათ, რა არის გულძომარვა და რა პროცესები მიმდინარეობს ამ დროს ორგანიზმში. ამისთვის დაგვეხმარება გრაფიკული ვიდეო გამოსახულება, რომელიც ახლა ეკრანზეა. ეს არის ადამიანი, რომელიც იკვებება, საჭმელი ჩავიდა საყლაპავის გავლით, მოხვდა კუჩში. კუჩში მას დახვდა სათანადო შიქთავსი, ანუ ჟავიანობა, სადაც მონელების პირველი სტადია იწყება და აქ წარმოიქმნება ის მექანიზმი, როდესაც კუჩის შიქთავსი თავისი ჟავიანობით ადის ნაწილობრივ საყლაპავში, რაც იწვევს საყლაპავის ლორწოვანი გარსის წოას. და ეს საშინელი შეგრძნება არის ეგრეთ წოდებული გულძმარვა, რომელიც ჩვენ მოსვენებას არ გვაძლევს და ამისთვის საჭიროა მეორე გარკვეული ღონისძიების ჩატარება, რომ ეს მოვიხსნათ. მოდი გიორგი, უფრო თვალსაჩინოთ რომ გაჩვენოთ რა ხდება ასე დროს ჩვენ ორგანიზმში, პატარა ექსპერიმენტი ჩავატაროთ. წამოდით. აბა. ამ ზმრით სავსე ჭურჭელში ჩაუშვათ სოდა და ნახავ დაახლოებით რა ხდება შენი კუჭის ბჟავაში, მაშინ როდესაც შენ საკვებს ხებულობ. გავიწიო? ჯობია გაიწიო. დედა. ვე მე მოდის. Ანუ ეს ხდება ჩემს თავს ახლა? დედა ეს რა იყო? დატრიალ და სტუდიაში მუჟუჟის უნდა. კი, მეყვარს. ეს ხდება ანუ ორგანიზმში? სახში ამირობიტით გავერთო. ამოქაფება ხდება ხოლმე და ეს მაგალი მჟავიანობის კონე მასა, რომელიც ამოდის საყლაპავში, ის იწვევს ზუსტად იმ ჩივილებს, რაც შენ გაწუხებს. აჰა, გასაგებია. ხო, ჩერს ამ ექსპერიმენტს იდეა სახლისები ატარებენ ხოლმე ხშირად ნამცხრობის ცხობის დროს თუ გინახი. ყოველ ნამცხრის გამოცხობა ასე მთავრდება ხო? ასე მთავრდება სახში ესე. გიორგი, შენაბა დაინახე, რომ აქეთ გვაქვს ჩვენ პროდუქტების აფთიაქი, სადაც უამრავი პროდუქტი დებს თაროებზე. შენ გაქვს ზუსტად 15 წამი იმისთვის, რომ მიხვიდე ჩვენ აფთიაქში და არჩიო მინიმუმ 3 ის პროდუქტი, რომელიც შენ ფიქრობ, რომ გულძმარვის დროს რომ მიირთვა, ეს შენ მდგომარეობას ცოტა გააუმჯობესებს. ა, რომელიც გააუმჯობესებს, გასაგებია. მე მგონი მზად ხარ, ხო? ეხლა ეკრანზე გამოჩნდება წამზომი და მე დაბავს ხო, რომ გაგამხნევო შენ 15 წამი გაქვს სულ იმისთვის, რომ უცებ მოიფიქრო რა პროდუქტი ჩადო, რომ გულძმარვა მოიხსნა. Минимум 3 продукти. შეგიძლია მეტი ჩადო, მაგრამ მინიმუმ 3. არანაირი პრობლემა არ არის. დავიწყოთ? არ შევხედავ პროექტს. 3 2 1 დავიდა. ე, რიპ დიმ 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 14 12 ა ნუ აჩვენე 9 8 7 ლიმონს მიაწექი, ლიმონს. 1 დავიდა. აბოდი ბაზარში მეტი არაფერი არ იყო. აბა ნახოთ რა მოიტანა ბაზრიდან. ყავილოვანი კომბოსტო, წვანე ჩაი, ბოსტნეული და სალაც ფოთლები. სინამდვილეში ახლა გეტყვი ჩვენ რომელი პროდუქტები უნდა აგერჩია, არც ერთი მადგანი შენ სამწუხაროდ არ მოიტანე. ამიტომ შენ გულძმარვას ცოტა ხანი არეშველება არაფერი. პირველ რიგში მინდა განახოთ ძალიან სასარგებლო რამე. გულძმარვის დროს ეს არის ალოეს წვენი. ის თითქოს
ცუდი ნათქვამია, შეიძლება ცუდი შედარება თქოს, მაგრამ ჩარეც ხავს ის შენ საყლაპავ მილს და იმ მომატებულ მჟავიანობას გაანეიტრალებს, ამიტომ ალოე ასე დროს, ალოე ერთი. წვენი ასე დროს ძალიან კარგია. დავიმახსოვრო, ალოე. კიდევ ერთი რამ შეიძლება აგერჩია, ძალიან მარტივი, ეს არის აი გიორგის საღეჭი რეზინი. საღეჭი რეზინი? კი, რომელიც ჩვენ ღეჭვისას გამოყოფს ნერწყს, ნერწყვი ჩადის საყლაპავში, მე კუჩი და აქვეითებს მჟავიანობას. ეს მომისად ფიქრობდი არა. უძმარვას ნაწილობრივ ეხმარება, თუმცა ეს არ არის სამკურნალო საშუალება. ხო, ეს არის ტკივილ გამოყოჩებელი ერთგვარი ვიტამინი. და მესამე პროდუქტი, რომელიც ჩვენ თავში აზრად არ მოგსვლია, უცნაურია. ეს არის? ეს რა? კამა. კამა, არა და ვიფიქრე დედასფისა ვარ კამა. სულ ფიქრობ და აღარ მოასწარია. კამა და აღარ მოასწარი, ხო. აი ეს სამი პროდუქტია, რომელიც გულზმარვის დროს შენ დაგეხმარება იმაში, რომ ცოტა შეამსუფ უკვე შენი მდგომარეობა. მე ვწდი ამ სამს, თუ კიდე არ მეშველა, მე მოვდივარ თქვენთან. კარგი, მიგიღებ. ამას მიეწერე. უგმესი მადლობა. მე ნაკლებად მეშინია აწი თქვენი. წავალ ახლა კამას ვიყიდი და შევჭამ. და გაგვაგებინე მე რითი დამთავრდება ეს ყველა. აუცილებლად დავრეკა. კარგად გიორგის აპლოდისმენტებით გავაცილე. კარგად, ძანგები. ჩვენ უკვე გავიგეთ პრემენსტრუალური სინდრომის დროს რა უნდა მიირთვან ქალბატონებმა და რა ვარჯიშები შეიძლება გააკეთონ. ასევე ვნახეთ გულზმარვის დროს რომელი პროდუქტების მიღება რეკომენდებული. აქვე გულზმარვაზე როცა ვსაუბრობთ, ალბათ უპირიანია დავამატოთ, საქართველოში მცხოვრობ და ჩვენი ქვეყანა ძალიან მდიდარია მინერალური წყლებით, რაც ასევე ძალიან გვეხმარება გულზმარვის დროს. მაშასე გადაცემის პირველი ნაწილიდან ჩვენ გავიგეთ, რომ კიდევ ერთი გავრცელებული ტკივილი, რაც ხალხს განსაკუთრებულად აწუხებს, არის მუხლის სახსრის და კუნთების ტკივილი. კუნთების ტკივილი ალბათ ნაცნობია ყველასთვის, ვისაც უარჯიში ან ფიზიკური დატვირთვა ოდესმე ზედმეტი დოზით ერთხელ მაინც მოსვლია. იმავე დღეს შეიძლება დიდი არაფერი, მაგრამ მეორე დღეს დილით უკვე შეიძლება საწოლიდან წაბადგომას გაგიჭირდეს ეს ტკივილი ისის. მუხლების და კუნთების ტკივილზე სასაუბროთ ჩვენ დღეს სტუმარი გვყავს. მაშასე გადაცემა ეკივოკის წამყვანი ნიკა გრიგოლია. გამარჯობა ნიკა. გამარჯობა ექიმებო. როგორ ახალ? კარგა. მეხარია რა თქვენთან. აბა მოგვიყევი ხა, რასთან დაკავშირებით ხარ მოსული? რა ტკივილმა შეგაწუხა? ჯერ ერთი მინდა გითხრათ, თქვენ ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ გადაცემის. მე გუშინ პროდიუსერმა რომ დამირეკა, სიმართლე რომ გითხრათ, არაფერი დიდად არ მაწუხებდა იმ პერიოდში, მაგრამ სიხარულისგან მოკლედ აშიტირებულმა პირველ დავიწყე რა შეიძლება ამ ტკივებოდა. და ნუ გუშინ ბევრი ვირბინეთ. დიდხნიანი პაუზის შემდეგ ცოტა კუნთები როგორც ტრადიციულად ამტკივდა. დიდი მადლობა რომ ამ ხელო მსხვერპლი გაიღე ჩვენი გადაცემისთვის. და ერთი რაღაც მინდა ოცნება გროვქვა რა, დავიცმე დიდი ხანია ვიცნობ და ზუსტად ისის დავიცმა ჩემი ტრამვების და ტკივილების ამბავი. მე გავიცანი ის, როდესაც პირველად 20 მეტრიანი ფრენა განვახორციელე ჩემი მოტოციკლიდან რესპუბლიკურ საავტოფოში მივედი და პირდაპირ ჩაფრინდი. ხო, აი საბრალო თვალებით შევჩერებოდი რომ მიშველეთ ექიმო, რაღაც ვერ არის კარგად და მერე სისტემატურად ჩვენი მეგობრობა გრძელდებოდა ხოლმე. მოკლედ ეს პირველი შემთხვევა, როდესაც ჯანმრთელი შევხვდი დავითს და ძალიან მიხარია. ცოტა რომ შეგიმსუბუქოთ ნიკა, ეს მდგომარეობა პირველ რიგში გირჩევ, რომ დღესაც ცოტა წაივარჯიშო, ჩვენ ვიზრუნეთ ამაზე და მოგიმზადეთ შვენიერი ტრენაჟორი. წამომყევი ტრიბუნას გავს ეს ტრენაჟორი, ისე გავს მოდგმული. წარმოიდგინე პოლიტიკოსი დგას, ხო? ტრიბუნასთან და საუბრობს, რომ აი საქართველოს არასწორი კურსით მიდის, საქართველოს უნდა აიღოს პროდასავლური კურსი და ნელ-ნელა ვუმატებთ რა. ჩვენ ყველა ქართველი ერთად უნდა დავდგეთ, რომ ჩვენს ქვეყანას ხარში არ მოუდგეთ. გადავაგდოთ ეს თავრობა, როგორც წესი თავრობა ყველა გადასაგდებია, მოუმატეთ. მოუმატეთ უფრო მეტი ემოცია. მოვდივარ მიშა! მიშა მოვდივარ! აი რა რაღაც წარმომიდგენია რომ აქ პოლიტიკოსი ძალიან კარგი სანახავი იქნება. ცოტა ჩვენ გვაქვს სათქმელი რატომ კარგი მაშინ ამას ნელ-ნელა მოგიყვებით ჩვენ? მაშინ აი ვითომ სტაბილურად არის ყველაფერი ქვეყანაში, ეკონომიკა ყავის, ტურისტები ადგილზე არიან და ნელა ვივლი. აი რა გააკეთა ჩვენმა მოსლამ ხელისუფლებაში. აი ტოლდიო, აი ტოლდიო. თქვი, კარგი ნიკა, მოკლედ ახლა ჩვენ გეტყვით რატომ გტკივა კუნთები და რა საკვები უნდა მიიღო ამ დროს, რომ ეს ტკივილი შეგიმსუბუქდეს და უფრო დიდი ენერგიით მოითხოვოს შემდეგ ქვეყნის განვითარებას. ეგ შეიძლება რომ შეგიხსნა. რა თქმა უნდა, შეიძლება აუცილებელი იყოს დაგეხმარები. იმიტომ რომ აი უკვე ვატყობ რომ ნელ-ნელა მართლა სირბილის დროს ნიკა ყველა კუნძე იზრდება დატვირთვა თითქმის თანაბრად, მაგრამ აი ეს განსაკუთრებით იტვირთება წვივის ქვედა კუნთები და ბარზალის კუნთები. ეს ბარზალის კუნთები მოცულობით საკმაოდ დიდია და შესაბამისად დატვირთვის შემდეგ დასვენებისთვის ეს დიდი დრო ჭირდება. კი, იმიტომ რომ ზუსტად ტკივილის აქ რო კუნთის მოცულობაა დიდი და ცოტა მეტი დასვენება ჭირდება. ეს ყველაფერი უკეთესად გაჩვენოთ. შევხედოთ ვიდეო გრაფიკას. წარმოიდგინე ადამიანი ნარბენი ნავარჯიშები და
ზუსტად აი ეს ნათებები ახლა აჰა ეს არის კუნთები აი ეს არის კუნთების ის ნაწილი რომელიც დატვირთულია და ეს ნათებად კივილს რომელიც მართლა ექიმები ყოფილი თუ შეხედავ განსაკუთრებით ამ ნათებაში გამოირჩევა წვივის კუნთები და ბარძაყის კუნთები რაც ახლა შენ ტკივა ჩამობძან ეხლა გადავიდეთ ჩვენ პოლიტიკურ შოუში და გადავიდეთ ყვებაზე პოლიტიკური მედიცინა პოლიტიკური საკმარისია ალბათ აუხსნათ ხო რატომ ტკივა კუნთები ვარჯიშის შემდეგ ადამიანს ანუ ამ დროს, როდესაც თქვენ ვარჯიშობ და კუნთი მუშაობს, დიდი რაოდენობით იწვება ნახშირწყლები და ქსოვილში გროვდება რძემჟავა პროდუქტები. ეს არის ზუსტად იმ ტკივილის გამომწვევი მიზეზი და შემდეგი ვარჯიში ზუსტად ამ რძემჟავა პროდუქტების ადრე გაწოვას უწყობს ხელს და აქედან გამომდინარე მეორე და მესამე დღეს განმეორებით ვარჯიში ძალიან კარგია და არ უნდა დავასვენოთ მუდმივად ეს კუნთი ვარჯიშის შემდეგ. აქვე მინდა ერთი რჩევა გითხრა, რომ აი სასარგებლო პროდუქტი გაგიკვირდება და არის ხაჭო. დიდი რაოდენობით შეიცავს პროტეინებს, ეს პროტეინები ზუსტად საჭიროა ენერგეტიკის აღდგენისთვის. ყველა რძის პროდუქტში, მათ შორის ხაჭოში საკმაოდ ბევრი რაოდენობით არის კალციუმი, ძირითადად ელექტროლიტია, რომელიც ადამიანის შევსებას უწყობს ხელს და ძალიან საჭირო ნივთიერება კუნთების ნორმალური ფუნქციონირებისათვის და ასევე ხო გაგიგია, შენს გეკნებოდა ალბათ კუნთის გაყვანძვა. კალციუმის გაჯერებული ადამიანის ორგანიზმი ამისგან ბევრად დაცულია ვიდრე ვთქვათ ნაკლებობის შემთხვევაში. ნიკა, მე როგორც მიხვდით კუნთები გაგიხურდა, შედარებით გააქტიურდი და აღარ გაწუხებს და წერა ნაღნიშნე რომ ძველმა ტრავმებმა იცის ხოლმე თავის შეხსენება, ჩვენთვის ნაცნობმა ტრავმამ. ეხა ხო არ შეგახსენა თავი ნაფრენმა მუხლი. კი, კი, ეს მართალია, რომ გახურების შემდეგ უფრო ტკივილი გადის. თუმცა აი რაღაცა აი ამ დროს მუხლი მეტკი. და მარჯვენა მუხლის ახსარში. კი, იმიტომ რომ აქტუალური ტრავმა მაქვს, რომლითაც გავხოხდი საკმაოდ კარგად. ეხლა ჩვენ შეგვიძლია გააჩვენოთ გრაფიკა, წეგანში რომ დარბოთი გადაგიღეთ ვიდეო, აი შეხედე რა ლამაზად გამოიყურების არბენ ბილიქსზე. იცან. აი რა ლამაზი შენი თავი აქვს, მეც რო ესეთი ლამაზი იყო. კი, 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 აი შეხედე მუხლებზე. ჩემი მუხლი. ციფლად რო ინთება, აი რამხელა დატვირთვა მოდის მუხლებზე სირბილის დროს. აი ხა შევეცდები რომ მარტივად აგიხსნა, ჩვენი მუხლი არის ძალიან რთული სახსარი. როგორც გითხარი, ძალიან კომპლექსური სახსარი არის, ბევრი სტრუქტურა მონაწილეობს მის შექმნაში, მაგრამ ყველაზე ხშირი, ყველაზე გავრცელებული რამაც შეიძლება ტკივილი გამოიწვიოს, ეს არის მუხლის სახსრის ყესების ანთება ან მათი დაზიანება მექანიკურად და ასევე მენისკის გაგლეჯვამაც შეიძლება გამოიწვიოს ასეთ ტკივილს. სპორტსმენებისთვის ეს ძალიან დამახასიათებელია, განსაკუთრებით ფეხბურთელებისთვის, გაგიგიათ ალბათ მენისკის პრობლემები აქვს. ზოგადად ჩვენს მუხლში არის სასახსრე ჩანთა, რომელშიც არის სითხე, ამ სითხის და ამ ჩანთის არსებობა ერთგვარი ამორტიზაცია, ანუ ამ ცირებს დატვირთვას ამ ორ ძვალს შორის ერთმანეთზე გადაცემის დროს, თუმცა დიდი დატვირთვით მოძრაობისას შეიძლება თვითონ ეს ჩანთა და სითხე გაღიზიანდეს, გამოიწვიოს შეშუპება და ამან გამოიწვიოს ტკივილი. ნიკა, მოკლედ მე როგორც მეხვდი ექიმებთან სიარული თქვენ არ გიყვართ? სიარული არა, ოფრენა უყურს ხოლმე. ხო და აი ეს ექიმთან ვიზიტები რომ ავირიდოთ თავიდან, ზოგჯერ შეგვიძლია რომ მარტივი საკვები პროდუქტებითაც უშუალოდ ჩვენ სახსრების ტკივილს. როგორც ხედავ, აქ გვაქვს პატარა მარკეტი მოწყობილი, გამომყევი ხა და აგიხსნით წესებს. ჩემი და გადმოგცა ეს კალათი. ეს არის ჩვენი მარკეტი, შენ გაქვს ზუსტად 15 წამი და მინიმუმ 3 პროდუქტი უნდა არჩიო, ისეთი რომელზეც შენ ფიქრობ, რომ შენი ტრავმირებული მუხლის და სახსრის ტკივილის დროს, ნუ თუ არ მოგიხსნის, ოდნავ მაინც გამოგადგება. ძალიან კარგი, გმადლობთ. აბა დავიწყოთ. შევუდგეთ. ხო, დავიწყოთ. 15. ეს თუ თაფლია, მიცილებლად. 12. ეს თუ ხაჭოა. 11. 10. ბანანი. 6. ბანანი ბოლომდე. 1 წუთით. На. Ай, ладно. Алба гвачунит раачи. Моди, нахот ეხა. აგიხსნით ყველაფერს ექიმი. აბა აგიხსენი, აი მაგალითად, რა პრინციპით აირჩი ეხა თაფლი. თაფლი ღერთების საკვებია, ექიმო, ამას მეგეტყვით, ესე იგი, არ არსებობს ჩემი აზრით რაიმე, რასაც ის ვნებს. არ ვიცი, ახლა რაღაც შაქრიანობასთან დამოკიდებულება არის. სიყვარულის პრინციპით და მე რატომღაც მგონია, რომ ძალიან სასარგებლო პროდუქტია ეს. ხაჭო, თქვენც ისაუბრეთ ამაზე ექიმო და მაინც ეშმაკობას მიმართე და ჩემი საყვარელი საკვები ერთ-ერთი არის ხაჭო და თაფლი. ეს ვიცი. რა შეიძლება სტაფილოს მიყვარს ძალიან და მგონია, რომ ჩემს ფეხებს მოუხდება, არ ვიცი. წვანე ჩაი, რომელსაც დიდი ოდენობით სვამ კი არა მთქავ შეიძლება იყოს. მთქავ და მოвихმარ. ქლიავი. ოღონდ ხო აი ესეთი ცოტა მაგრებს ვარ შევხოლმე. ბულგარული წიწაკა, რომელიც მიყვარს და ამაში შაქარი ბევრია, მაგრამ ძალიან მიყვარს. ვაშლი მიყვარს და ბანანიც ესეც სიყვარულია. ნიკა ნამდვილად იმიტომ რომ არჩეული პროდუქტებიდან ორი ნამდვილად აირჩია სწორად. ნუ დანარჩენი უყვარს და რა ვქნათ, ხო, უნდა გავატანოთ, სხვა გზა არ არის. ჩვენ გირჩევთ სამი პროდუქტს, რომელიც შენი მუხლის სახსრისთვის და გადაღლილი კუნთებისთვის იქნება ძალიან კარგი და შესაძლებელია ამ პროდუქტების მიღება საერთოდ გააქროს. ეს არის წვანე ჩაი, რომელიც ძალიან სწორად აირჩია და მე არ ვიცი შენ
Haidan, ეს ინფორმაცია. ეს არის ანთები საწინააღმდეგო ბუნებრივი საშუალება. ყივილს რა იწვევს კუნთებში და სახსრებში, ხო? ანთებითი პროცესი. ანთებითი პროცესი ამ შემთხვევაში. მეორე ეს არის ხლიავი. Absolutrat სწორად აირჩი ეს ეს. Ადგილს ხომ ვერ დამიცმოვდით. გარემართო ხლიავი, ესეთი შეფერილობის ხილი, შეიცავს ანტიოქსიდანტებს, ანუ საკმაოდ კარგად ეხმარება ამ შემთხვევაში სახსრის ტკივილს და კარგი იქნებოდა და მართლა დაგიცმოვდით ჩემს ადგილს რო აგერჩია და გაგიკვირდება ალბათ. Კიტრის მწნილი. Oh, ძალიან გემრიელი. Სხვათაშორის ავირჩევდი ამას ექიმო, მაგრამ ძალიან დიდი ოდენობით მაქვს სახში. ექიმების მოგერიდა მაინც. Არა, არა, სიდედრის გამოგზავნილი თავისივე ხელით ჩაწყობილი ქილაში და აპლოდისმენტები. აი ეს სიტყვა ძალიან დიდარი არის ბუნებრივი ელექტროლიტებით. ზოგადად კიტრი ბუნებრივი სარგებლობით ძალიან გამოირჩევა და ანტიანთებითი და ანტიოქსიდანტი ნივთიერებებით არის კიტრის სავსე. მიირთვი მწვანე ჩაი. Danținebuli kitri, ხილი მიირთვი ქლიავის გარდა კიდე რომელიც შენ გიყვარს და რამდენიც გინდა თაფლზე ნუ იტყვიოს. Ხაჭა და ბანანი რადგან შენ ვარჯიშობდო ფიზიკური დატვირთვაც ხშირად გიწევს ძალიან კარგია შენი კუნთებისთვის თავის ელექტროლიტური შემადგენლობის გამო. Ასე რომ გადასარევი არჩევანი გააკეთე მარკეტში და მადლობთ. ამის შემდეგ შეგიძლია აღარ მომაკითხო ხოლმე. Ძალიან დიდი მადლობა თემოგვისთვის, ჩვენ გავიგეთ ჩვენგან ბევრი საინტერესო რამ და იმედია ჩვენგანაც საინტერესო ინფორმაცია მიიღეთ. დაგველოდეთ რეკლამის შემდგომ ჩვენ კიდევ ორ ძალიან აქტუალურ პრობლემას შევეხებით, ეს არის თავისა და კბილის ტკივილი. შაკიკის 6 სიმპტომი. Produktebi romlebits tqbilis tqivils aqochebs. Ertadert tqivil romlebs tsadamien sheulia gaiqonos qedesh. Ami qvili da daatria da nervi ana. Rogor shevinarchunot jarmteli pirisqrus. Sakhmis shesakheb tuksmeni ara. Gaiget es qolaperi reklamis shemdeg. ეგრევე გვუნდება ეთერში და დღეს ჩვენ ვსაუბრობთ იმ საიდუმლო პროდუქტებზე, რომლებიც თქვენ ყველაზე დიდ დისკომფორტებს შველის. Დღეს უკვე გამოვააშკარავეთ კუნთების, მუხლის, მენსტრუალური ტკივილის და ასევე გულზმარვის დასამარცხებელი ინგრედიენტები. გადაცემის ბოლო ნაწილში კი ვისაუბრებთ ყველაზე დიდზე, ყველაზე შემაწუხებელ და გავრცელებულ პრობლემაზე, რასაც ქვია თავისა და კბილის ტკივილი. Ამ პრობლემაზე სასაუბროდ ჩვენ შემოგვერდებიან სტუმრები. მაშ ასე, ექიმების სტუმარია მსახიობი გიორგი ყიფშიძე შვილთან ერთად, ნატაშკასთან ერთად. ხო. დათო, შეკი კარგად გამოაცხადე, მაგრამ მე ვიტყოდი სხვანაირად. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია უშვენიერესი ნატაშკა ყიფშიძე მამასთან გიორგი ყიფშიძესთან ერთად. გამომივიდა უკეთ, თუ არა? ჯერ ზურაყებშიძე შვილი იყო, ნატაშკას მამა არა. გაში ლენათი დავიწყოთ, გასო. გიორგი, ხშირად გაწუხებს თავის ტკივილი? Ისე პრინციპში რა დაგილევს თავის ტკივილს ესეთი ლამაზი გოგოს, რაც ამას ასაკიმოებდება. შენ თავის ტკივილი მოგემატებდა ამას ასაკისბად. რა თქმა უნდა, ნუ ამას არ გავიექსებით, ამიტომ ამაზე ჯერ არ მინდა. ფიქრი, იმიტომ ამას ვერ გავიექსებით. აი, მაშინ ჯერ რატოც ტკივა? რატოც ტკივა? მე სკოლის პერიოდიდან დამეწყო. სკოლაში მე მოიხსენებათ 80-იან წლებში მომიწია სკოლაში სიარული, ან ბებერი ვარ, თქო ეგრე ახალგაზრდას არა ვარ. როგორც გამოიყურები. არ მისქმას არ ვაპირებდი გეფიცებით. ამუნცდა არც. მაგრამ ხო და მაშინ იყო ეგეთი ეს ნახერხს ყიდენ და ასხავდნენ ნავს. და ეთქვა ამისგან დამემართათ შიდა თავის ქალის წნევა და აი თვალში შიგნით ტკიოდა ხოლმე, აი და აი ვკვდებოდი და მეორე გაკვეთილიდან უკვე იმას დამრიგებელს მივყავდი ხოლმე სახლში, თუ ზანშულად ვიყავი. Mă rem întrebă să răgaz etroba alergia gako შეიძლება თუ სხვა ბავშვებს ატო არ ტკივო. Mă შეიძლება სკოლას არ მიყვარდა და ორჯერ ფონის ალერგია ხო არ. Ეს სხვა თემა, ეს აბსოლუტურად სხვა თემა. დამბოლოდროს როგორ არის თავის ტკივილების ამბავი? რაც სკოლაში არ და არის, რაც ასაკი მემატება თავის ტკივილების ინტენსივობა ვარდება და მე მგონი გადავრჩები ადრე თუ გვია, მაგრამ ნუ ტკივილები თუ არის, აი ძალიან არის რა. პირობას მოგცემ თავისუფლად იმის რომ გადარჩები ნამდვილად. იცით რომ შენ ძალიან ბერშნეცადინეო და შენ სხვა არ გაწუხებს თავის ტკივილი. Თავის ტკივილი მაწუხებს მე მაქვს შაკიკი. დეჩემის მხრიდან თითქმის ყველა. ანუ მამის მხრიდან არა. ეს სწორედ ეს დააფიქსირეთ, რომ მამის გენი არ არის დაზიანებული. დეჩემის მხრიდან ყველა საწუხებს თავის ტკივილი.
Da, mesalii am tăiat hai magram. Este o perioadă care tot năcle bat matuhev simitoram tăuitcă iogis ioga tăuitcă da. Cum te rog, ministru urat, cum mesc face? Cei mai stabile peliai. Salen cu apeliuar, simitoram tânkita scoliozi magda. Scoliozi visim credan are cuvârse. Ah, da, visim. Da, obțin de câteva tăuitcă vilos, men dacă ei așteptă să gândă tăuitcă vili. Tauist Kivili, ramdeni me forma arsebobs, otri schoada schoasa heobat șeileba dau otes Kivili, SR spirul irici sinusuri Kivili, anu is sinusebi, hruie biromel stauist ca la șeie cu Sadamia, sa kidan gamoțo ulit Kivili, os, clusterul e tot de pe Mtkivili, s-a măsat schedau tai toal budis irguli, Jurgim Racahsen, est Kivili, nervul da za bulobis trosi, si schomea este Kivili, ai regiune, smo visau, strogul se hatu kanci tlat headau, da, ai stava de baromel stu e nahsene, čakiki, ai se tamahasia tebelia, Salm Hares, Tavis, Plianata, Tualbudis, Areși, Arihome, concentrare bule, Tkivili, da, Sagmaud, Zlieri, Intensivobis, Tkivili, Hasiate, Psam, da, Oleba. Salm Hares, Shen Romel, Tkivili, Gazuhev, da, Gazuhev. Tfali, da, Shubli. Ai minigit, Drosroisi, Kia, da, ime. Gaimori, Drosroisi, ai, ai, Rasat scola și șeile bara gascar pe ulice. Ai suri, șeiz leba, îmi tot ochiul meu ți-e trob, șaki kistros, zapri sunebi, de zapri șeiz nebebi, a zimi era zapri. Zapri sunebi, zapri sunebi, zapri sunebi. Dar mai înțeam, braz leun, mai ceam, tot la achine, cu ala ze garțele bulke, vila tituleba, șaki kida, mă disorit, șaki kzegawa, că tot concentrire, bata, auxna, tratohteba, am drust kivili. Cam uște, bai, așa, uite, roi bulis, zar, bai, romel, ca ce avem neuro, receptor, rața, ai zuleps, gamma, uite, uite, kivili, e sari, sit, zar, normal, urgomare, bai, e sari, șe, uite, roi bulis, sit, zar, bai. Sada, nu, sisclis, gamma, tarobat, șe, sa, bai, sad, șe, zgudulia, da, e sis, nervuli, uge, debi, romel, dacă ați văzut câteva, se poate mecanic urat dat ceva câteva, dar izgamat armoi câteva tkivili da. Și le bagați zi ne bagăm uite, este rugurs cu etrma sunma, Georgi Maxen, să cunoaștem cu etrma nateve ma, șuk ma, da, să agir, chance gada sarevat, ca grafica se. Ai șaki care ne adami ani garemos, rudisat să aux ai gomero, bat kivili șaki kis, ai este agicos garemos, da, mina kitro xuar cone, ai seti. Cu etri acma sina, să cun scove buli acma, uidrut cu atehla. Ai magalitat zguazăru tăvi gavi, răgăs n-a ierti șuki, oro ai tant kio da tăvi. Da, ai... Dar mă te viti șuki ik nu nebă, da, ha? Absolutorat storia, ai zusta deseti, minde gaciu, nu, albăt, ecran zero, are, ești ce hete? Vreți să-mi mi-e de dava șuilo, ce mi-e șuilo, mami, ik n-a hedic, tu ini ce-am de zegi, guac, răgăță, tu kiva. Zegi, guac, ești, cum a giharul des. Mi s-a zahart kiva, imam da ik ikres, da, tu art kiva. Simptomele ucrat, ma curăbel sau usnat, ra simptomele bia se drus, șa kiks ra ha se etips, garda, kivili sa. Martla Zalien, beuri adamieni, tange bamit, da, ma sa acu se ucsi zirita de simptome, romdat, gamu i hada bai saris gulis reva, șuki sa adme peris gam za prebuli, ah, ma dam grznobelo ba mat mimart, ma dis da gargua, gulis revi še grzneba, ta brus hoeva, da gada glilo bis grznoba, titko sa imotentili adamieni, da toalep še iznateba, razustat, natașka mahsena, nu da mate biti sinatle toalep. Visat satul chef șaki care unde aici s-a desfrum, ai sem să cobi produse bine romeri cei adrese, ce am otvorit magalitat, esari xava, esari xvino, xveli, s-a interesat, magram ședi, s-am jucat și șocoladi, dacă ideea este produse bine romeri biet beur natrium ședi sau în, am o să rebea ședi rebit, cu ei biserici mi-dă, nimic tora ședi, levat kivili. Ce am sirebelia, ce am sirebelia, ce ni devizia, da, medicinis de aici mi-a bis devizia, este antipropagandari, zalian zlieri, te-am să plăiești, ce ni scolas mă uțobit, mari li sa tot dai uiți, cred că nu. Ce ni aru am băut, natrium ze uor, să sunt ca tata mie, nu zaru eu bine, vitro, natrium e armigo, anurați mari li și an, ce tu așa, mi se formula, zic că natri, clori, zalian sa ciro, adam mie, nu zmara, mari li zgarda, zalian beur producții, mai întâi drept automatul. Și se dă zgrebul. Și se dă zgrebul. Da, kide, da, mă te uit. Marili, are risaciru, am șef ca și. Da, mi tu mă tu tau ești kivil gațu. Să te skepticul a tucur, și ne-am să gândim, da, mi-am gândit, nu, te-aș ca ce am avut tot mirul. Când s-a cutrebit timp, drăuș, rodisat zgau, șaki, kivili, da, ești în zalie, în care a zis, tau ești sexuie simptome, trogur gau, magdrus mai întâi sunt, da, practicul a, și am și rochera, da, unde am uigo, s-a iertat, marili smocmare, ba, imperiu, ci im, dreș, ert, dreș, ori dreș, am de fapt să-ți grăzel de la. Și eu tocmai te-am văzut. Tiech, tiech. Zalie, în care. Imediat, mama, îți da, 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 da,
Statisticurat, gamukleulia ro upro met khalbatos atsoxebs. Avamis 1.0 ar shegvarchi da. Ratkonda es kide es imiti ari gamozouli data zustat ro khalistvini upro rtulia. Da upro kargat ganvitarebuli. Ase ro Natashka unda gikharodes mains ro chven upro metat gvatsoxeb shaki ki ragats dozi. Și ძალიან მოკლე პერიოდში ესეთი ვარჯიში გარდა იმისა რომ შენ ძალიან კარგ შვები და იოგაზე დადიხარ, აი ეს ბოლოში ასე გვაგო. აი ეს 7-7 რეჟიმი ყველანაირად მოგეხმარება იმაში რომ ეს ტკივილები ძალიან მალე დაამშვიდო. და წევართ და თვალები გვაქვს დახუჭული. ძალიან კარგი რომ შენ მიზდევ ასე ნორმალურ რეჟიმს და შენ თავზე მუშაობ. თავის კიდეს ანუ მე დამისვეს კითხვები და ყველაფერი ნატაშკას უთხრე. მე მე ასის ვარ მეზობელი ეს. შემოგვიარე. კარგი, მაშინ დარწმუნებული ვარ შენ უფრო მეტი გამოგიცდია იმ ტკივილზე, რომელზეც ეხლა უნდა ვისაუბროთ და დარწმუნებული ვარ, არ არსებობს ადამიანი, რომელსაც ეს ტკივილი არ გამოუცდია. Ტკივილი, რომელიც სუპერ გმირებად გადაგვაქცევს კედლებზე გამყვანი, ერთადერთი ტკივილი, რომელსაც ადამიანი შეუძლია გაიყვანოს კედელზე, პირდაპირ და გადატანით იმ მნიშვნელობით. ეს გახლავთ კბილის ტკივილი. საიდან დამეწყო მე კბილის ექიმის შიშები და რაღაცეები? მე მგონი მაშინ გაყუჩება არ იცოდნენ რა იყო თუ რა იყო, არ ვიცი. სოცხლად. Ar mi-ți ca mă, nu că șiria, ara peri, ara, eta mi ptkvi, ara, ai se mețam, alca živit, kiwil, civit, mi-a bigai puța, ce-a mi copil, da, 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 Piri, mi se arga mihie, kintan, ara sodes, urod, zalian, activura, sat, nahevori, vihe, haldi, cum e dilog. Ha, mai ins momiția mea gadmovidiam chuens patara dahtan. Aici are sis jadosnuri, khakhvi romelis kbilis kbil saqushebs. Garetashreebi, khakhvis garetashreebi metad upro sasargebloa antepsatsinamdugo efektis tvalsazrisit. Ert-erti am naqris dagheqva, patara mtsire naqris dagheqva martla dagoekhmareba kbilis kbilis shemsobkoshi. Indezitireb mag khakhvis gabtskhnashi da dagheqvashi. Dagheqvdeba saertot kbilis adagak aktivoa da rogor tkioda. Kho amedo rubiero kbilis ekims mimartot, magra proebiti efektistvis ana mikamda mikhvalt ro tkivil ma argagtanjo, chegiliat khakhvi dagheqot. Ასე მე მგონი კბილის ექიმი არ იქნება თანახმად, იმიტომ რომ სუნი შეატუხებს იმ ხალხს. ხალხი დაღეჭილი რომ იყო. გადასამის ბოლოს გვინდა მოგცეთ რამდენიმე რჩევა იმისთვის, რომ შეინარჩუნოთ თეთრი და ჯანსაღი კბილები. Და ამისათვის მე მოგიწევ შენ ჩვენს მარკეტში, აი შენ ჩვენი კალათა. Როგორც კი დაიწყება წამზომი და ჩაირთვება ზუსტად 15 წამში უნდა მოასწრო იმ პროდუქტის აღება, რაც ფიქრობ რომ შენ კბილებს და კიჭებს მოუხდება, ხო? მაშ ასე, დაიწყეთ 1 2 3. დავიდა. დავამხნევოთ ნატაშკა. Nu am venit acum, nu am venit acum. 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 Nu banani. Leva, nici producția tu ara. Banani am șemtat și argam o gădgă, mă gram zalien sora ta irciia, vașina. Vașina, sorry. Banani romă, vaș mai producții romeli sunt a irciia, Natashka asta aia, șeț taru ara irciia. Ეს არის სტაფილო, რომელიც ძალიან კარგი არის ჩვენი კბილებისთვის, იმ თვალსაზრისით. Хорошо, хорошо. Хорошо, хорошо, ნი ჩვენი კბილები ერთგვარად გასუფთავდება და თანაც თეთრი ფერი შენარჩუნებაში გვეხმარება ეს ყველაფერი. რაც შეეხება ვაშლს, ვაშლი ითვლება რომ მექანიკური გამწმენდიანი ჩვენი პირის ბრუსი, ბუნებრივ ჯაგრისაც უწოდებენ, ამიტომ ისიც ძალიან სასარგებლოა და ყოჩახ ნატაშკა რომ ვაშლი ახრამონე ბევრი ვაშლი ამ ეგზაზე.
ასევე დავამატებთ, რომ ვაშლის ძმარი ძალიან სასარგებლოა კბილებისთვის. შეგიძლიათ უზმოზე ცირე რაოდენობით ვაშლის ძმარი გამოიღოთ პირიზღვეში, თუმცა რა თქმა უნდა შემდგომ კბილებიც უნდა გამოიხსნათ, იმიტომ რომ ვაშლის ძმარი შეიცავს მჟავას, რომელმაც შეიძლება დააზიანოს თქვენი კბილების ემალი. კბილებთან დაკავშირებით ერთ-ერთს დავამატებთ, ძალიან გვიყვარს ჩვენ ციტრუსები საერთოდ, ხო, ლიმონი, მანდარინი, პორტოხალი. ამის მერე აუცილებელია, რომ კბილები გამოვიხეხოთ, იმიტომ რომ ის მჟავე პროდუქტები აუ მერე აზიანებს ემალს და ასე რომ ესეც რეკომენდაცია თუნდა მივიღოთ. უნდა დავამატოთ აუცილებლად მუქი ფერის სასმელები, წითელი ღვინო, ყავა, ჩაი, კბილის ემალს ფერს უცვლის, უფრო ამუქებს. თუ გაითვალისწინებთ ყველა იმ რჩევას, რაც მოგეცით კბილებთან დაკავშირებით, ასევე მეგობრებთ ნატაშკასთან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია აქვს ზოგადად თამაშზე. განსაკუთრებით მოგეთან აქვს ულამაზესი ღიმილი და დამერწმუნეთ თქვენ ძალიან ახლოს იქნებით ესე ღიმილთან. ვინი გიდაც სწავლობს? მოგიწეს იდიოტი мама. მოკლედ, დღევანდელი გადაცემიდან გავიგეთ, ვის აქვს ყველაზე თეთრი და ლამაზი კბილები. ეს არის ნატაშკა ყიფშიძე. ვისაუბრეთ ეს ყველაზე გავრცელებულ სტილზე. გავიგეთ თითოეულს ამ 6-დან რომელი საკვები პროდუქტი უხდება ან რომელი არ შეიძლება. თუ რამე გამოგჩათ ინფორმაცია სასარგებლო საკვები პროდუქტების შესახებ, ჩვენს Facebook-ის გვერდზე აუცილებლად იპოვეთ. დიდი მადლობა გიორგის და ნატაშკას კიდევ ერთხელ მომბრძანებისთვის, ექიმები გემშვიდობებით. ზუსტად ერთი კვირით მომავალ შეხვედრამდე.